ჩვენ მივაღწიეთ მნიშვნელოვან გარღვევას ტრიების და შრამების მიმართულებით. ეს ჩემთვის უბრალოდ პროექტი არ არის. ეს არის წლების გამოცდილების და ერთი წლის ინტენსიური კვლევის შედეგები. ვინც მიცნობს, იცის, ამ ინდუსტრიაში ყოველთვის ვიბრძვი ინოვაციისთვის, ღირებულების შექმნისთვის და ნამდვილი ხარისხისთვის. არასდროს კმაყოფილდები ზედაპირული შედეგებით. რეგენეზისის პროტოკოლზე უკვე ერთი წელია ვმუშაობთ. ჩემი პარტნიორები არიან ის საწარმო, რომელმაც პირველმა საფუძველი ჩაუყარა მიკრონიდლინგის აპარატურულ განვითარებას და ასევე წარმოადგენს ფრაქციური ლაზერის ტექნოლოგიების ერთ-ერთ პიონერს და ლიდერს. თუმცა ძალიან მალე გავიაზრეთ, ორი ინსტრუმენტი საკმარისი არ არის. სტრიები და შრამები მოითხოვს სიღრმისეულ, უჯრედულ დონეზე გააზრებულ მიდგომას. ამ პროექტზე აქტიურად ჩართული იყვნენ მეცნიერები, კანის სპეციალისტები და ტექნოლოგიური საწარმო გუნდები. სწორედ ამ ერთობლივი მუშაობის შედეგად მივიღეთ შედეგი. დღეს უკვე შეგვიძლია საქართველოს ბაზარს შევთავაზოთ მსოფლიო დონის გადაწყვეტილება სტრიების და შრამების მიმართულებით. ეს არის პროტოკოლი, რომელიც აერთიანებს აპარატურულ ჩარევას, კლინიკურ და რეგენერაციული მიდგომის და სწორ კონტროლირებად პოსტმკურნალობის პროცესს. ჩვენ გვჯერა იმ შედეგის, რომელსაც ვდებთ და გვჯერა იმ ხარისხის, რომელსაც გთავაზობთ. დამატებითი დეტალებისთვის დაგვეკავშირდით ნომერზე.